რა? შენ რა ქვია? მე? ლაშა. რა დაგავალათ მწვრთნელმა? მინდა ყოწახურის ან ვაშლის. დაისვენეთო. მერე ის რას აკეთებს ის? თამაში. კაპიტანი თამაშობს? კი. ყოფილი. შენ რას აკეთებ? წიგნს ავკითხულობ. წიგნს აკითხულობ? აუ ეს გივი რა არის მოკლედ? რა კითხულობ? ისინი ღადაობენ ისინი. შენ რას აკეთებ აბა? თამაშობ? რას თამაშობ ბიჭო? გოლფს. რა გოლფი? გოლფი კი როგორ არა. ეს ფეხები ზემოთ რო დაწყობილი ისვენებთ, ხო? აა, პაპულიკა მასხარა. ე მეც მინდა გუგა წერო. რა კაცი. მე ორი გადავალდე ნუ ყვირი ხარ, ნუ ყვირი ხარ. ყურსასმენები უკეთია არ ესმის. რაო ბექა რა ხდებაო? ბალიში კიდე უნდა გადმოაგდო? არა. ბიჭო. აი თქვენ მამაძა. აბა ლუკიდო რას აკეთებ? გადმოაგდე, გამოდავი აბა. გამანახე ბიჭო მამა შენს უნდა გაგვგზავნო. რას აკეთებ აბა? თამაშობ? კულტურულად ისვენებ არა? მარტო ერთი ვაშლი რა? კაი, კაი. ეხლა აუ ერთი.